საქართველოს გზა ამნისტიის შესახებ კანონს გამოიხმაურა და პარლამენტის გადაწყვეტილებას ისტორიული უწოდა. პარტიის თავმჯდომარის განცხადებით პრეზიდენტი კვლავ ცდილობს საზოგადოება შეცდომაში შეიყვანოს თემურ მურვანიძე დადებითად აფასებს ვეტოს დაძლევას პარტია საქართველოს გზის წევრები ნაციონალურ მოძრაობას ნეობოლშევიკური სტანდარტების პარტიად მოიხსენიებენ. საქართველოს პარლამენტმა გადადგა ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც უკვე შევიდა ქვეყნის ისტორიაში. Ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ჯერ კიდევ ჰყავს პრეზიდენტი, რომელიც მუდმივად უპირისპირდება საკუთარ ხალხს და ქვეყნის ინტერესებს. მის მიერ ვეტოს უფლების გამოყენება არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა საერთოდ მოწყვეტილია რეალობას და მათი ყოფნა პარლამენტში და ადგილობრივ თვითმმართველობებში არ ასახავს ქვეყნის მოქალაქეთა რეალურ განწყობებს. ვიტყვი პირდაპირ. Ნაციონალური მოძრაობა დიდი ხანია გადაიქცა საქართველოს განვითარების შემოფერხებელ ფაქტორად.